სახალხო დღესასწაული შოთაობა ასპინძაში, სოფელ რუსთავში სახვითი ხელოვნებისა და ხალხური რეწვის ოსტატების ნამუშევრები გამოეფინა და მოეწყო სპორტული შეჯიბრებები სხვადასხვა ღონისძიებებში მონაწილეობა მიიღეს ადგილობრივმა ფოლკლორულმა ანსამბლებმა. შოთაობა პირველად 1966 წელს გაიმართა, მრავალწლიანი პაუზის შემდეგ შოთაობის დღესასწაული 2007 წელს აღსდგა. 66-ის მერე რამოდენიმე ათეული წელიწადი ინიშნებოდა ეს დღეობა, შემდგომ დავიწყებას მიეცა ამ დღეობის აღდგენა, მოხდა 5 წლის წინ და დღეს მდგომარეობით ეს ტრადიცია გრძელდება. მე ყველას ვულოცავ და ბოდიშს ვუხდი, რომ ბევრი რამე ვერ მოვასწარით ასპინძაში, რუსთავში. ეხლა იმ ძველ გეგმებზე საუბარი მე მგონი ეხლა დიდი მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ მე ვარ დარწმუნებული, რომ ეს მხარე, ეს რაიონი იმსახურებს იმას, რომ მიიღოს გაცილებით მეტი სარგებელი, ვიდრე აქამდე იღებდა და მე ვარ დარწმუნებული, რომ მომავალში ჩვენ ყველანი ერთად შევძლებთ გავაკეთოთ ძალიან ბევრი რამე იმ ხალხისათვის, ვინც აქ ცხოვრობს.